Როგორც ხედავთ, ახალი შენობა გახსნით ნამდვილად სამხარეო დეპარტამენტის, თქვენად ახალი დეპარტამენტი შეიქმნა, რომელიც 2007 წლიდან აღარ იყო გაუქმდა, რატომ ამაზე არ მაქვს მე პასუხი ნამდვილად, რატო გაუქმდა. Თუმცა ბევრი ფიქრის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ მას გავიკეთებდით. თითქმის ყველა რეგიონში საქართველოში, ყველა მხარეს, კახეთი, ქართლი, რაც არის, ნუ ყველა აღარ ჩამორთვლი 9-ს, 10-ს და ეს აქ არ იყო მარტო, რატომღაც რაჭველები დაჩაგრულები იყვნენ და ამიტომ გავაკეთეთ. მაინც საჭირო იყო, რომ დიდი რეგიონი, აქეთ იმერეთი იყო გაერთიანებული დაჭალე ჩხუმი ქვემო სვანეთთან და ჯობდა რომ ცალკე ყოფილიყო, ახლა გამოეყოფა და ყოველება ცალკე ხელმძღვანელობა იქიდან გამომდინარე, რომ ტურისტული პოტენციალი გაზრდილია რაჭაში, უფრო მეტი ხალხი ჩამოდის, წესას უფრო მეტი ადამიანი იყო ჩამოსული შარშანას, უკვე ბოლო წლებია აქედან გამომდინარე, ჯობდა ცალკე დეპარტამენტი ყოფილიყო და იმედია გაუხარდებათ ჩვენ რაჭველებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროში გრძელდება საპოლიციო ინფრასტრუქტურის განახლების პროცესი. დღეს ამბროლაურში გავხსენით რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტის ახალი ადმინისტრაციული შენობა, რომელიც სრულად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს და გათვლილია 40 თანამშრომელზე. თანამშრომელებს მაქსიმალურად შექმნილი აქვთ ყველანაირი პირობა, რომ კომფორტულ გარემოში შეასრულონ მათზე დაკისრებული ფუნქცია მოვალეობები და უზრუნველყონ რეგიონში მარცხისა და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად რეგიონალური სამსახურების არსებობა ჩვენს მხარეში და მით უმეტეს ისეთი მნიშვნელოვანი სტრუქტურის, როგორიცაა შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვინაიდან ჩვენს რეგიონში იზრდება ტურისტების ნაკადი და მათი უსაფრთხოების მიზნით ასევე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ასეთი სამსახურის არსებობა.